მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, საღამოს 8 საათი და სამედიცინო გადაცემა კვლავ პირდაპირ ეთერშია. მე ერზავა შაკიძე ვარ, ექიმი ინფექციონისტი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ინფექციურ სნეულებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი. უახლოეს 1 საათის განმავლობაში მე თქვენ გესაუბრებით ინფექციური დაავადებების აქტუალურ პრობლემებზე. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა ძალიან აქტუალურია, შემოდგომა დადგა, აცივდა, რესპირატორული ინფექციების ავადობა მკვეთრად მოიმატა. კიდე უფრო მეტ მატებას ველოდებით, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, ამიტომ კიდევ ერთხელ შეხსენება ამ თემაზე, როგორც მოზრდილების, ისე მშობლების ბავშვებთან მიმართებაში ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ, დასვათ ნებისმიერ თემაზე შეკითხვა, მათ შორის დღევანდელ თემაზეც. მე შევეცდები დაწვრილებით გესაუბროთ, კიდევ ერთხელ გაგახსენოთ ზოგადად ამ დაავადებების შესახებ, რა კლინიკური ნიშნებით ხასიათდება იგი, როგორ უნდა დავიცვათ თავი დაავადებისაგან, რა უნდა გავაკეთოთ თუ ვერ დავიცავით თავი და მაინც ავად გავხდით, რა არის დაავადების პროფილაქტიკა, როგორ უნდა ჩავიტაროთ თერაპია, მოკლედ ყველაფერი რესპირატორული ვირუსული ინფექციების შესახებ. დავიწყებ, რა თქმა უნდა, პრობლემის აქტუალობით. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე ხშირად ადამიანი თავისი ცხოვრების მანძილზე სწორედ მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციებით ხდება ავად. ამ ჯგუფში დაავადების გამომწვევი სახეობა და ქვესახეობა რამდენიმე ასეული ვირუსია. ამ ვირუსებს ერთმანეთის მიმართ და ქვესახეობებს ჯვარედინი იმუნიტეტი არ გააჩნიათ. ამიტომ თუ ჩვენ რომელიმე ვირუსის სახეობით ან მისი ქვესახეობით ამ ჯგუფიდან, რესპირატორული ვირუსული ინფექციების ჯგუფიდან ჩვენ ვიყავით ავად, მაშინ ჩვენ მხოლოდ ამ მოცემული ქვესახეობის საწინააღმდეგო იმუნიტეტი გაგვაჩნია. სხვა ვირუსების საწინააღმდეგო იმუნიტეტი არ აგვაქვს. სწორედ ეს გახლავთ იმის მიზეზი, რომ ყოველწლიურად ბავშვები მცირე ასაკის 5-დან 8-ჯერ მოზრდილები 1-დან 3-4-ჯერ ავად ხდებიან სხვადასხვა რესპირატორული ვირუსული ინფექციებით. რითი ხასიათდება ამ ინფექციების ჯგუფი, დაავადებების ეს ჯგუფი? მთავარი და ძირითადი გახლავთ ის, რომ ისინი ადამიანის დაავადებებია, ანუ ანთროპონოზული ინფექციაა და ადამიანებს შორის კონტაქტის გზით ვრცელდება და ჩვენ ძალიან დეტალურად ამ გადაცემის გზებზე შევჩერდებით გარკვეული კორექცია, შესწორება ამ გზების შესახებ ბოლო წლებში და მე თქვენ ამაზე აუცილებლად თქვენ ყურადღებას გავამახვილებ. და მეორე, ეს გახლავთ მათთვის დამახასიათებელი არის სასუნთქი სისტემის რომელიმე ადგილის უპირატესი დაზიანება. შეგახსენებთ ანატომიას, სასუნთქი გზა იწყება ცხვირის ლორწოვანიდან, შემდეგ მოდის ხახა, რომელიც შესგება ორი ნაწილისაგან, ეს გახლავთ ცხვირხახა, პირხახა, ხორხი, ბრონხები, წვრილი ყალიბრის ბრონქიოლები, ამას უკვე ქვედა სასუნთქი გზა ქვია, და ალვეოლები, რომელიც ფილტვის ნაწილია. ბრონქიოლები, ბრონხები, ბრონქიოლები, ალვეოლები, ეს უკვე ქვედა სასუნთქი გზარი და აი ამ გზის რომელიმე ნაწილის დაზიანება სწორედ პათოგნომური დამახასიათებელი გახლავთ რესპირატორული ვირუსული ინფექციებისათვის. რამდენიმე სახეობის ვირუსია მასში. ზოგიერთი აქტუალური დაავადებების შესახებ მე თქვენ მოგცემთ დეტალურ ინფორმაციას, მათ შორის ყველაზე უფრო საშიში დაავადება და ჩვენ ინფექციონისტები უძახით ჯერ კიდევ მოუთვენიერებელი მხეცი და მძიმე დაავადება, ეს გახლავთ გრიპი. მიუხედავად იმისა, რომ ყოველწლიურად მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და ქვეყნის ჯანდაცვის სისტემების მიერ კოლოსალური თანხები იხარჯება გრიპის მართვისათვის, ჯერ კიდევ გრიპით ავადობა გახლავთ საკმაოდ მაღალი. ლაპარაკია სეზონურ გრიპზე, ამ თემაზეც ვილაპარაკებ დეტალურად და განსაკუთრებულ საშიშროებას წარმოადგენს ეგრეთ წოდებული პანდემიური გრიპი. ეს არის გრიპის ისეთი ტიპი, ვირუსის ისეთი ტიპი, რომელიც მანამდე ცირკულაციაში ადამიანებს შორის არ ყოფილა, ამიტომ იგი
მაღალი კონტაგიოზობით, მაღალი გადამდებლობით ხასიათდება ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში, მოიცავს ხოლმე ქვეყნებს, კონტინენტებს და აქვს პანდემიური გავრცელება და მიაქვს ასეულათასობით და ხშირად მილიონობით ადამიანის სიცოცხლე. ასეთ მძიმე დაავადებას მიეკუთვნება გრიპი. სხვა რესპირატორული ვირუსებით გამოწვეული დაავადებები არ არის ასეთი მძიმე, არ არის სიცოცხლის საშიში, მაგრამ არა ყოველთვის შეიძლება გართულების შემთხვევაში ის საკმაოდ აგრესიული და საკმაოდ მძიმე დაავადება იყოს. თუმცა როგორიც არ უნდა იყოს დაავადება, ყოველთვის არასასიამოვნოა, როცა ადამიანი ავადარი, მით უფრო თუ ეს შეეხება ბავშვს, მით უფრო მცირე ასაკის ბავშვს, ამიტომ ფიქრობ, რომ ყველა სახეობის რესპირატორული ვირუსით გამოწვეულ დაავადებაზე სულ ცოტა ყურადღება მაინც უნდა შევაჩეროთ, რა თქმა უნდა გრიპზე ყველაზე მეტ ყურადღებას შევაჩერებთ. საერთო უკვე ვთქვით ამ დაავადებებისათვის, რომ ორი ძირითადი კლინიკური სინდრომით, ანუ კლინიკური ნიშნების ერთობლიობით გამოვლინდება. პირველი, ეს არის სასუნთქი სისტემის დაზიანების ნიშნები, რასაც ჩვენ რესპირატორულ სინდრომს უწოდებთ, ყველა თქვენთაგანი ყოფილა ავად ამ დაავადებებით. ეს არის ცხვირიდან გამონადენი სურდო, ეს არის ხველა შემაწუხებელი, ეს არის სუნთქვის გაძნელება. ეს არის რესპირატორული სინდრომისთვის დამახასიათებელი კლინიკური ნიშნები. მეორე სინდრომი, რომელიც უკვე უშუალოდ ინფექციის არსებობას უკავშირდება ადამიანის ორგანიზმში, მას ჩვენ სახელად ინტოქსიკაციურ სინდრომს უწოდებთ. მაღალი ცხელება, ძლიერი შემცივნება, შრომის უნარის მკვეთრად დაქვეითება, უღონობა, წოლისადმი მიდრეკილება, აი როცა ადამიანს ფეხზე დგომა არ შეუძლია და ურჩევნია, რომ ავადმყოფობის პერიოდში იყოს საწოლში. აი სწორედ ეს რესპირატორული დაავადებების დროს განვითარებული ინტოქსიკაციური სინდრომი გახლავთ. რაც უფრო მეტადაა გამოხატული ინტოქსიკაციური სინდრომი რესპირატორული ინფექციის დროს, მით უფრო მძიმედ მიმდინარეობს დაავადება. რაც უფრო კატარალური სინდრომი მეტად არის გამოხატული, ასევე დაავადება მიმდინარეობს მძიმედ. აი ამ ორი სინდრომის გამოხატვაზე, მის ინტენსივობაზე გახლავთ დამოკიდებული დაავადების თვითონ კლინიკური გამოვლინება. ზოგიერთ რესპირატორულ ვირუსულ ინფექციას ზოგადად მიმოვიხილავ, სანამ მათ ეპიდემიოლოგიაზე გესაუბრებით. პირველი, ყველაზე მარტივი ამ დაავადებებს შორის, ეგრეთ წოდებული რინოვირუსული ინფექცია გახლავთ. რინო ლათინურად ნიშნავს ცხვირს და სწორედ ყველამ კარგად ვიცით ეგრეთ წოდებული მწვავე გადამდების სურდო, რომლითაც ადამიანი წლის განმავლობაში რამდენჯერმე ხდება ხოლმე ავად. ამ სინდრომისთვის, ამ ინფექციისთვის დამახასიათებელი გახლავთ ცხვირიდან გამონადენი სურდორს არსებობა, აი წყლის მსგავსი გამონადენი ცხვირიდან სწორედ რინოვირუსული ინფექციისთვის არის დამახასიათებელი. დაავადების დასაწყისში არის ხოლმე სუნთქვის გაძნელება, ცხვირის მშრალი ანთებისთვის დამახასიათებელი კლინიკური ნიშანი და შემდგომში მას მოყვება ხოლმე წყლის მსგავსი გამონადენი ცხვირიდან, რომელიც ძალიან მალე, თუ გართულებები არ განვითარდა, სრულიად უკვალოდ გაივლის ხოლმე. რინოვირუსული ინფექციის დროს ყველაზე ნაკლებად არის ხოლმე გამოხატული ეგრეთ წოდებული ინტოქსიკაციური სინდრომი. თუმცა რინოვირუსული ინფექციით ადამიანი, პაციენტი საკმაოდ შეწუხებულია, დისკომფორტი აქვს ამ რინორეის, ანუ ცხვირიდან ასეთი უხვი გამონადენის გამო. ინტოქსიკაციური სინდრომი ჩვეულებრივ არ არის გამოხატული, ტემპერატურა მაღალი არ არის, თავის ტკივილი ზომიერია, შრომის უნარი პრაქტიკულად დაქვეითებული არ გახლავთ. შემდეგი დაავადება ამ ჯგუფიდან გახლავთ ეგრეთ წოდებული ადენოვირუსული ინფექცია. ადენო ლათინურად ლიმფურ ჯირკვალს ნიშნავს და ამ ვირუსით გამოწვეული დაავადებისათვის სასუნთქის სისტემის დაზიანების გარდა დამახასიათებელი გახლავთ ლიმფური კვანძების და ლიმფოიდური ქსოვილის დაზიანება. გისმენთ? კითხვა?
გისმენთ? ყველაფრებით გისმენთ. ეს ხურის ინფექცია ამ ზამთრის პერიოდშია, თუ ზოგადად შეიძლება ნებისმიერ დროის პერიოდში მოხდეს. მადლობთ. რაც შეეხება ყველა რესპირატორულ ვირუსულ ინფექციას გარდა გრიპისა, რომლისთვისაც დამახასიათებელი გახლავთ სეზონურობა, მას სწორედ ამიტომ სეზონური გრიპი ქვია, მისთვის დამახასიათებელია ავადობის შემთხვევების მატება. გრიპზე ვლაპარაკობ სექტემბერ-ოქტომბერში, პიკს აღწევს იანვარ-თებერვალში და პრაქტიკულად ნულამდე ვარდება მაისში. ასეთი სეზონურობა მხოლოდ გრიპისათვის არის დამახასიათებელი. რაც შეეხება სხვა რესპირატორულ ვირუსულ ინფექციებს, მათ შორის თქვენს მიერ დასახებულ რინოვირუსულ ინფექციას, მისთვის სეზონურობა დამახასიათებელი არ გახლავთ. ნებისმიერ სეზონზე შეიძლება გახდეს ავად. უბრალოდ ზამთარში გაცივების ფაქტორის უფრო ხშირად მოქმედებისათვის რინოვირუსების გააქტიურება ამიტომ ხდება უფრო ხშირად, თუმცა რინოვირუსული ინფექციის ახალი შტამის შეძენის შემთხვევაში, ანუ ისეთი ვირუსის ტიპის შეძენის შემთხვევაში, რომლითაც თქვენ არასდროს ავად არ ყოფილხართ, ნებისმიერ დროს, მათ შორის თაკარასიცხეშიც, ზაფხულში შეიძლება ადამიანი გახდეს ავად. რინოვირუსულ ინფექციაზე საუბარი მინდა დავამთავრო იმით, რომ ყველაზე მეტი ქვესახეობის სწორედ რინოვირუსი არსებობს და ამიტომ 100-ზე მეტი ქვესახეობის არის. ამ ქვესახეობებს შორის არ არსებობს ჯვარედინი იმუნიტეტი. ანუ თუ თქვენ ერთი ქვესახეობით იყავით ავად, ყველა დანარჩენი დიდი წარმატებით შეგიძლია გახდეთ ავად. სწორედ ამიტომ არის, რომ ყველა ჩვენთაგანი ძალიან ხშირად სწორედ წლების განმავლობაში და ნებისმიერ დროს წლის სწორედ რინოვირუსული ინფექციის ხდება ავად. ამიტომ ბავშვებიც სწორედ ამ მიზეზის გამო ხშირად ხდებიან ავად რინოვირუსული ინფექციით. შემდეგი ინფექცია, რომელზეც განსაკუთრებით მშობლების ყურადღება უნდა გავამახვილო, ადენოვირუსული ინფექციის სახელით გახლავთ ცნობილი. და როგორც უკვე გითხარით, ადენო ნიშნავს ლიმფურ კვანს, ლიმფოიდურ ქსოვილს და ამ ინფექციისათვის გარდა სასუნთქის სისტემის დაზიანებისა, დამახასიათებელი გახლავთ ლიმფური ჯირკვლების დაზიანება, ღვიძლისა და ელენთის დაზიანება. მიუხედავად იმისა, რომ დაავადება ხასიათდება ტალღისებური მიმდინარეობით, საკმაოდ მაღალი ცხელებით, მიუხედავად ამისა, როგორც წესი ადენოვირუსული ინფექციით ბავშვები ხდებიან ხშირად ავად, იშვიათად არის გამოხატული მხოლმე მძიმე ინტოქსიკაციური სინდრომი ბავშვი. ახველებს ხვირიდან აქვს უხვი გამონადენი, გადიდებულია კისრის ლიმფური კვანძები, აქვს დაუსრულებელი ცხელება, ხან 38, ხან 39, შემდეგ ცხელება გამონელდება, ისევ თავიდან იწყება. თუმცა ბავშვის საერთო მდგომარეობა დიდად გაუარესებული არ არის. ბავშვი ჭამს, კარგად ვითარდება და ასე შემდეგ. ინტოქსიკაცია მაინც და მაინც გამოხატული არ არის, თუმცა საკმაოდ მძიმე და შემოწუხებელი დაავადება, განსაკუთრებით მშობლებისათვის, როცა ესეთი ცხელების და ტალღისებური ცხელებით მიმდინარე დაავადებით ხდება ბავშვი ავად. ამ ინფექციით ხშირად ხდებიან ავად ხოლმე ბაღის ასაკის ბავშვები. სწორედ ბაღის გარემოში ბავშვები ერთმანეთს გადასცემენ ამ ვირუსს და აი მერე იწყება ხოლმე ესეთი ტალღისებური მიმდინარეობა. ერთ ტალღაზე პაციენტს აქვს ხველა, ცხვირიდან უხვი გამონადენი, წყალივით გამონადენი, მეორე ტალღაზე უნვითარდება კონიუნქტივიტი, თვალის ლორწოვანის გარსისანთება, შემდეგ ლიმფური კვანძები დიდდება და ისევ ცხელებით მიდის დაავადება და აი ესე რამდენიმე ტალღის შემდეგ ჩვეულებრივ ყველაფერი სრული გამოჯანმრთელებით მთავრდება. მინდა გითხრათ, რომ ამ ვირუსის საწინააღმდეგო მედიცინას არც უცდია, რომ სპეციფიური მედიკამენტი შეექმნა და გამოეგონებია, არ არის თქვათ ისეთი მძიმე სიცოცხლისთვის საშიში დაავადება, თუმცა შემოწუხებელი დაავადება რა თქმა უნდა არის. შემდეგი დაავადება, რომელიც ასევე განსაკუთრებით აქტუალური ბავშვთა ასაკში გახლავთ, ცნობილია ასეთი სახელწოდებით: პარაგრიპი. პარაგრიპი გრიპის მსგავსი დაავადებაა. უფრო ხშირად ბავშვები ხდებიან ავად და პათოლოგიური პროცესი ამ ვირუსული ინფექციის დროს ლოკალიზებული გახლავთ ხორხში.
ხორხი ანატომიურად ბავშთა ასაკში თავისებურია, მოკლეა ხორხი და აი ეს ყია, რომელიც ხმოვანი იოგებს შორის არსებულ სივრცეს ქვია სახელად, ძალიან ვიწროა და როცა ამარეში ვითარდება ანთება და ანთება ამნიშნებით ხასიათდება შეშუპება, სპაზმი, ანუ შევიწროვება კუნთებისა, გამონადენი ამნიშნების არსებობის გამო, შესაძლებელია სასუნთქი სისტემის ეს გამავლობა კვეთრად დაირღვეს და ამის გამო ბავშვს დაეწყება შესუნთქვითი ხასიათის ქოშინი და ჩვენ ამას სახელად უძახით კრუპის სინდრომს. კრუპის სინდრომი ვირუსული ინფექციით და პარაგრიპით გამოწვეული გახლავთ ძალიან მძიმე გართულება რესპირატორული ვირუსული ინფექციისა. იგი მოითხოვს დაუყოვნებლივ სამედიცინო დახმარებას. არიან ბავშვები, რომლებსაც აი სანამ გაიზრდებიან გარკვეულ ასაკამდე, განსაკუთრებით ისეთი ცოტა ჭარბი წონის ბავშვები, მსუქანი ბავშვები, ჩასუქებული ბავშვები არიან მიდრეკილი კრუპის სინდრომის განვითარებისადმი. დედებმა ისიციან ძალიან კარგად და როგორც კი პირველი ნიშნები ეწყებათ მათ კრუპის სინდრომით, ისინი სასწრაფოდ გადაყავთ სამედიცინო დაწესებულებაში, რადგან ღრმა და მძიმე კრუპის სინდრომის შემთხვევაში ხშირად შესაძლებელია განვითარდეს სიცოცხლესთან შეუთავსებელი გართულება. ეს გახლავთ ფილტვების მძიმე დაზიანების მიმდინარე გართულება, რომელსაც სახელად მოზრდილთა ბავშვთა დისტრეს სინდრომი ქვია. ჩვენ შევისვენებთ რამდენიმე წუთით და ისევ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ და მე თქვენ რესპირატორული ინფექციების შესახებ გესაუბრებით. ზოგადად ვახასიათებთ ამ დაავადებებს. ვიყავით შეჩერებული პარაგრიპზე. გაურთულებელი პარაგრიპის დროს ბავშვს აქვს შემაწუხებელი ხველა. აი ამ ხველას ადარებენ ხოლმე პატარა ლეკვის ყეფას. ამ ყეფითი ხასიათის ხველის მიუხედავად ბავშვის საერთო მდგომარეობა მაინც და მაინც მძიმე არ არის. თამაშობს, საკვებს ღებულობს, ტემპერატურა მაღალი არ აქვს, თუმცა მე თქვენ უკვე გითხარით, ასეთი ხველის შემთხვევაში, მყეფავი ხასიათის ხველის შემთხვევაში, არსებობს საშიშროება, დაავადება გართულდეს ძალიან მძიმე კლინიკური სინდრომით, რომელსაც სახელად ქვია კრუპის სინდრომი, ვირუსული კრუპი. ეს უკვე გადაუდებელი მდგომარეობა და ამ კრუპის სინდრომის პირველი ნიშნების განვითარებისთანავე აუცილებელია, რომ პაციენტი იქნეს ჰოსპიტალიზირებული ბავშვთა საავადმყოფოში ან ინფექციურ საავადმყოფოში. კრუპის სინდრომის მთავარი და ძირითადი კლინიკური ნიშანი ეს გახლავთ სუნთქვის გაძნელება, როცა შესუნთქვა უძნელდება ბავშვს, როცა სუნთქვა ხდება ხმაურიანი და მისი შორსწასული სტადიების დროს უკვე ვითარდება კანის ძლიერი სიფერმკრთალე, ტუჩების გალურჯება და უამრავი სხვა გართულება, რომელიც ზოგადად სასუნთქვის აქტის დარღვევასთან არის დაკავშირებული. როგორც გითხარით, შემდეგი ვირუსული ინფექცია, რომელიც ამ ჯგუფში შედის, ძალიან აქტუალურია, თუმცა მაინც და მაინც დიდი ყურადღება ჩვენ სინამდვილეში მას არ ექცევა. სხვა ქვეყნებში ბევრად უფრო მეტია ამ დაავადებისადმი ყურადღება. იგი ცნობილი გახლავთ რესპირატორულ სინციტიური ვირუსული ინფექციის სახელწოდებით, ეგრეთ წოდებული RS ინფექცია. ასე უძახიან მას მთელ მსოფლიოში. რითი ხასიათდება ეს ინფექციური დაავადება? ჩვეულებრივად, როგორც სხვა რესპირატორული ვირუსული ინფექციები, გამოხატული გახლავთ რესპირატორული სინდრომი, ანუ სასუნთქი სისტემის დაზიანების სინდრომი და ინტოქსიკაციური სინდრომი. თუმცა სასუნთქი სისტემის დაზიანების სინდრომი მიმდინარეობს წვრილი კალიბრის ბრონქიოლების უპირატესი დაზიანების გამო. ამის გამო კლინიკურად პაციენტს გამოხატული აქვს ეგრეთ წოდებული ბრონხული ასტმისათვის დამახასიათებელი კლინიკური ნიშნები. თუ კრუპის სინდრომის დროს მე თქვენ გითხარით, რომ ბავშვს აღენიშნება ჩასუნთქვის გაძნელება, ისე რომ ამოსუნთქვის აქტი დარღვეული არ არის,
ბრონქული ასთმური სინდრომის შემთხვევაში ჩასუნთქვის აქტი დარღვეული არა, მაგრამ გაძნელებული გახლავთ ამოსუნთქვა. დაავადება ძალიან აქტუალურია მცირე ასაკის ბავშვებში, განსაკუთრებით ცუდი განვითარების, ცუდი კვების ბავშვებში და ასევე აქტუალურია მოხუცებში. აი თქვენ ალბათ ზამთრის თვეებში გაგიგიათ, რომ აი ვიღაც მოხუცი ან პატარა ბავშვი იყო ავად და ჰქონდა ასთმური სინდრომით პნევმონია. აი სწორედ ეს RS ვირუსული ინფექცია გახლავთ. მძიმე გართულებებით მიმდინარე, საკმაოდ მძიმე და ინტოქსიკაციური სინდრომით მიმდინარე დაავადება, იმდენად სერიოზული, რომ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში სპეციალურად აცრები ტარდება RS ვირუსული ინფექციის საწინააღმდეგოდ და სპეციალური კურნალობა, სპეციფიური ანტივირუსული თერაპია არსებობს ამ ინფექციის. ყოველ შემთხვევაში მისი არსებობის შესახებ ასევე აუცილებლად საჭიროა, რომ იცოდნენ მშობლებმა. და როგორც გითხარით, დაავადება ამ ჯგუფში ყველაზე აქტუალური. დიახ, გისმენთ? ყველაზე საშიშ დაავადებას წარმოადგენს ეგრეთ წოდებული გრიპი. გრიპის შესახებ ალბათ ყველაზე მეტი აქვს ინფორმაცია მოსახლეობას, რადგან ყოველწლიურად სამთრის თვეების დადგომასთან ერთად იწყება სწორედ მზადება სეზონური გრიპისათვის, რომლითაც ავადობა, როგორც უკვე ვთქვი, დარეკა მსმენელმა და მასთან დაკავშირებით ზაფხულში, მაისიდან სექტემბრამდე გრიპით ავადობა ჩვეულებრივ არ გვხვდება, ნოლამდე ეცემა. ავადობის შემთხვევების მატება იწყება მაი, სექტემბერი, ოქტომბრიდან, პიკს აღწევს იანვარ-თებერვალში და კვლავ ნოლამდე ვარდება მაისში. აი ეს დაავადება ასეთი მიმდინარეობით ცნობილი გახლავთ სეზონური გრიპის სახელწოდებით. ყოველწლიურად ყველა ქვეყანაში ათეულათასობით, ასეულათასობით ადამიანი ავად ხდება ეგრეთ წოდებული სეზონური გრიპით. გრიპზე ჩვენ კიდევ ერთს ვისაუბრებთ აუცილებლად, მაგრამ უნდა შევეხოთ კიდევ ერთ ტერმინს გრიპთან დაკავშირებით. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული პანდემიური გრიპი, რომლისათვის, რაც თქვენ ახლა მოგიყევით, ასეთი სეზონურობა დამახასიათებელი არ გახლავთ. იგი შეიძლება დაიწყოს ნებისმიერ დროს, სოფლიოს ნებისმიერ ადგილას, თუმცა უფრო ხშირად იწყება მას თავისი მიზეზები აქვს იმ ადგილას, სადაც განსაკუთრებით მაღალია ადამიანთა სიმჭიდროვე. ეს რა თქმა უნდა არის აზია, ხშირად იწყება ხოლმე აზიაში, შემდეგ იგი მოივლის ქვეყნებს, კონტინენტებს და როგორც ვამბობთ ხოლმე, აქვს გლობალური გავრცელება, პანდემიური გავრცელება და ძალიან სერიოზული და სავალალო შედეგებით მთავრდება. რა კლინიკური ნიშნებით და სინდრომებით ხასიათდება გრიპი? ზუსტად იგივე, რაც უკვე მოგიყევით, თუმცა გრიპისათვის დამახასიათებელია მინიმალურად გამოხატული კატარული სინდრომი, რომელიც მშრალი შემაწუხებელი ხვლით ვლინდება, ნაკლებად გამოხატული ცხვირიდან გამონადენით. სამაგიეროდ კვეთრად არის გამოხატული ეგრეთ წოდებული ინტოქსიკაციური სინდრომი, ჰიპერპირეტული ცხელება, როცა შემცივნების შემდეგ ტემპერატურა 40-41 გრადუსია, ძლიერი შემაწუხებელი თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, წელის ტკივილი, ყველას ქონიათ ალბათ გრიპი, ოფლიანობა, პროფუზული ოფლიანობა, შრომის უნარის მკვეთრად დაქვეითება. პრაქტიკულად პაციენტს არ შეუძლია საწოლიდან წამოდგომა. ცხელების პერიოდი, სიცხის პერიოდი ხანგრძლივი არ გახლავთ, მაქსიმუმი ეს არის 5-დან 7 დღემდე. მოგვიანებით ცოტა ძლიერდება რესპირატორული სინდრომი, ანუ ინტოქსიკაციის შემცირებასთან ერთად ძლიერდება ხოლმე, უფრო შემაწუხებელი ხდება და 5-7 დღის შემდეგ დაავადება მთავრდება უმრავლეს შემთხვევაში სრული გამოჯანმრთელებით, თუმცა ადამიანს რჩება ეგრეთ წოდებული პოსტგრიპოზული ასთენიური სინდრომი, როცა უღონობა, სისუსტე, კუნთთა ტკივილი, ადვილად დაღლილობა კიდე რამდენიმე კვირა გასტანს ხოლმე. რა საშიშროებას შეიცავს გრიპი თავში?
გრიპი რთულდება ხოლმე განსაკუთრებით ბავშვებში, მოხუცებში, ლაპარაკობ სეზონურ გრიპთან დაკავშირებით, იმ ადამიანებში, ვისაც სასუნთქი სისტემის ან გულ-სისხლძარღვთა სისტემის ფონური დაავადება აქვს, არაადეკვატური ფილტვების ვენტილაცია, ისედაც სუნთქვის პროცესი დარღვეულია, ისედაც აირთაცვლის პროცესი დარღვეულია სისხლძარღვთა დაზიანების გამო, გულის დაზიანების გამო, ასეთ ადამიანებში გრიპი ხშირად რთულდება ძალიან სერიოზული და მძიმე გართულებით, რასაც სახელად პნევმონია, ანუ ფილტვების ანთება ქვია. ჩვენ ვიცით რამდენიმე ამ დაავადების გამომწვევი მიზეზი, ანუ იწყებს ვირუსი თავის მოქმედებას, შემდგომში ჩაერთვის ხოლმე ბაქტერია, რომელიც ჩვენ სასუნთქ სისტემაში არსებობს და ვითარდება გართულება სასუნთქი სისტემის მძიმე დაზიანების, ფილტვების მძიმე დაზიანების პნევმონიის სახით. სწორედ გრიპს გამოაქვს განაჩენი, ბაქტერიას ეს განაჩენი მოჰყავს სისრულეში და ძალიან ხშირად მოავადე ადამიანების ქრონიკული ფილტვების დაავადებით. ეს არის ობსტრუქციული ბრონქიტი, ეს გახლავთ ქრონიკული პნევმონია, ეს გახავთ ბრონხული ასთმა, ეს არის გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებით პაციენტებში. ჩვეულებრივ გრიპით ავადობის შემთხვევაში არ არის გამორიცხული ზოგ შემთხვევაში სიცოცხლისთვის საშიში გართულების განვითარება. კიდევ ერთი გართულება, რომელიც არც თუ იშვიათად, თითქმის ყოველ მესამე შემთხვევაში მოსდევს ხოლმე გრიპს, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ცხვირის დანამატი ღრუების ანთება, რომელსაც ჩვენ სახელად სინუსიტებს უძახით. თუ ადამიანს, რომელსაც უმნიშვნელო გამონადენი ჰქონდა ცხვირიდან გრიპის გამო, უმნიშვნელო ხველა, სიცხე გაუგრძელდა, ცხვირიდან გამონადენი გახდა უხვი და მოყვითალო ფერის არასასიამოვნო სუნიანი, განსაკუთრებით რომელიმე ნესტოდან, აქვს შეტევითი ან ლოკალური სახის არეში ან შუბლის არეში ტკივილი, ცხელება კვლავ გრძელდება, ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩვენ გრიპთან აღარა გვაქვს საქმე, აქ უკვე საქმე გვაქვს გართულებასთან, რომელსაც სახელად სინუსიტი, ანუ ცხვირის დანამატი ღრუს ანთება ქვია სახელად. აი ასეთი ძალიან მრავალფეროვანი კლინიკური ნიშნებით ხასიათდებიან წვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციები. და ეხლა მე თქვენ უკვე ამ დაავადებების გავრცელების შესახებ უნდა გესაუბროთ. თუმცა ზარია ჩვენთან ეთერში და მე უპასუხებ და შემდეგ გავაგრძელებ საუბარს. შაშამ ქონდა იანვარში გრიპი ვირუსი და ეხლა წახველებს. აი ქალბატონმა სწორედ რა თემასაც მე ვეხებოდი, იმ თემას შეეხო, რომ შარშან ქონდა ბავშვს რესპირატორული ინფექცია, ახლაც აქვს რესპირატორული ინფექცია. ქალბატონო, ეს ჩვეულებრივი სცენარია. მცირე ასაკის ბავშვები, როგორც წესი, განსაკუთრებით აი 1 წლიდან 3-4 წლამდე, წელიწადში რამდენჯერმე ხდებიან ავად სხვადასხვა რესპირატორული ვირუსული ინფექციები და სწორედ მე ამ თემას ვეხები. ამიტომ მე ვფიქრობ, ყველა დედამ, ყველა მშობელმა, ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს ამ დაავადებების შესახებ. სწორედ ჩემი თქვენთან საუბრის ძირითადი მიზანი და გაცნობიერება ამ დაავადებების, გაცნობა თქვენთვის, სწორედ ამას ისახავს მიზნად. რადგან დამერწმუნეთ, ვერასოდეს ყველა პაციენტს, ყველა ავადმყოფს, მით უფრო ექიმი ინფექციონისტი ვერ მოახერხებს და ვერ ნახავს. რაღაც გარკვეულ ეტაპზე ოჯახის წევრებმა, დედებმა, ბებიებმა თავად უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები, თვითონ უნდა დაეხმარონ ავადმყოფ ბავშვებს ან მოზრდილებს. სწორედ ამიტომ გიყვებით მე თქვენ დეტალურად ამ დაავადებების შესახებ. რა თქმა უნდა, მე თქვენ მოგიყვებით ამ დაავადებების მართვის კორნალობის შესახებაც, ოღონდ მე კიდე მინდა ძალიან დეტალურად დაავადებების გავრცელებაზე ვისაუბრო დარჩენილი დროის მანძილზე. როგორც უკვე ვთქვით, რესპირატორული ინფექციები
და გადაცემა ხდება რესპირატორული სეკრეტის საშუალებით. როგორ ხდება გავრცელება? ამაზე მინდა გესაუბროთ ამ დაავადებებისა. რესპირატორული სეკრეტი, ეს გახლავთ ის მცირე ზომის წვეთები. ისევ ზარია, მე უპასუხებ და მე გავაგრძელებ თქვენთან საუბარს. მოგესალმებით. შეიძლება საქმე რა მინდა კითხოთ? თავის ტკივილები მეწყება და ამკიდება შუბლი, თვალები, საფეთქლები და მე გადადის უკანა მხარეს. და არ ვიცი ახლა ეს თვითონ თავზე რედგენი რო გადავიღო თუ გამოჩნდება შუბლში რამე დაავადება თუ მაქვს, ან საერთოდ რის ბრალია და რისგან არის ეს გამოწვეული? დიახ, თქვენ სწორად ამბობთ. აქ ძირითადად ორ პათოლოგიაზე უნდა ვიფიქროთ. პირველი, თქვენ უნდა შეიმოწმოთ თქვენი ცხვირის დანამატიღრუების, შუბლის და ჰაიმორის წიაღი ხო არა გაქვთ მისი ანთება და მეორე, არ არის გამორიცხული რომ თქვენი დაავადება ნევრალგიური ხასიათის იყოს, ამიტომ თქვენ ყელყურის ექიმის კონსულტაციასთან ერთად ნევროპათოლოგის კონსულტაციას დაგჭირდებათ. თქვენი ასაკიდან, თქვენი სხვა დაავადებებიდან გამომდინარე, აქ ბევრი დეტალები ია გასათვალისწინებელი, მაგრამ რა თქმა უნდა უპრიანი ესეც არის, რაზეც მე ახლა ვლაპარაკობ. არ არის გამორიცხული რომ თქვენ დანამატიღრუების ანთება ქონდეთ, ან ეს ტკივილები ნევრალგიური ხასიათის იყოს და ნევროპათოლოგის კომპეტენციაში შედიოდეს. როგორც მე თქვენ გითხარით, სუნთქვის აქტის დროს ჩვეულებრივ ადამიანის სასუნთქი გზებიდან ამოისროლება მცირე პატარა წვეთები, რომელსაც ჩვენ თვალით რა თქმა უნდა ვერ ვხედავთ. ამ წვეთებში შეწონილია ჩვენი პირის ღრუს ფლორა, ყველაფერი ის, რაც ჩვენ პირის ღრუშია, რაც ჩვენ ცხვირხახაშია, რაც ჩვენ პირხახაშია და სწორედ ისევ ზარია, მე ისევ წვეთ საუბარს. გისმენთ? გამარჯობათ. მოგესალმებით. უკვე საფხულიდან ბავშვს დაეწყო ალერგიული ხვლება და ხმარობ წამლებს, აი ის მიჟენი რო არის, დილით ის მიჟენს ხმარობ და ღამით მონკას და ხმარობ, მაგრამ მაინც არ აქვს შეწყვეტილი ეს ანუ ალერგიული ხოლა და რას მიმართოთ, რა გავაკეთოთ და რა პროცესი უნდა წარიმართოს ყოველივე ამის რეგულაციისთვის? თქვენი ბავშვი პირდაპირ ბავშთა ალერგოლოგის პაციენტია, რადგან სწორედ ალერგიული რინიტით, ალერგიული ხვლით იწყება დიდი ალერგიული დაავადებები. ამიტომ ჩემი რჩევაა, რომ თქვენ უნდა გყავდეთ უკვე პრაქტიკულად ბავშთა ალერგოლოგი, რომელიც სწორად და კარგად მართავს თქვენი ბავშვის აი ამ ალერგიულ ანამნეს, რასაც თქვენ ახლა ყვებით. აი ამ პირხახიდან ამონასროლი მცირე ზომის წვეთები, როგორც გითხარით, შეიცავს მილიონობით და მილიარდობით ვირუსებს. იგი შეიცავს ჩვენი პირის ღრუს ბაქტერიებს. ისევ ზარია, გისმენთ? გისმენთ? ქალბატონო, მაინტერესებს. მაინტერესებს. ქალბატონო, გისმენთ? გისმენთ, გამარჯობა. მაინტერესებს აი სიმპტომები, გრიპი როცა იწყება, თავიდან აცი. გრიპი როდესაც იწყება, აცილების რა გზებია, რომ ავიცილოთ? ესე იგი გრიპი. კარგით, მადლობთ, ქალბატონი საუბრობს. უკვე დაწყებული ინფექციის შემთხვევაში მე ეს ზარი ასე გავიგე, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის, რომ გრიპმა რაც შეიძლება მსუბუქად ჩაიაროს და ნაკლები გართულებები მივიღოთ? ძალიან კარგი შეკითხვაა და სრულიად სწორი შეკითხვაა, სწორედ ჩემი საუბრები ამის კენ არის მიმართული, რადგან ჩვენ ყოველთვის ვერ მოახერხებთ იმას, რომ საერთოდ არ გავხდეთ ავად. აი როცა ავად გავხდებით, როგორ მოვიქცეთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება იოლად გადავიტანოთ ეს დაავადება? სწორედ ამის შესახებ მე თქვენ აუცილებლად გესაუბრებით, მაგრამ ახლა მე დაავადების გავრცელებაზე ვსაუბრობ და მინდა ეს თემა ამოვწურო საბოლოოდ. მცირე ზომის წვეთები, რომელსაც სუნთქვის დროს ჩვენ ამოვისვრით სასუნთქი გზიდან, ვრცელდება ჩვეულებრივ სუნთქვის აქტის დროს, ანუ როცა ადამიანი არ საუბრობს.
დაახლოებით 1.5-2 მეტრის რადიუსით. ამიტომ თუ ადამიანი გამოხობს, აი სწორედ ქალბატონს პასუხობ, გამოხობს გრიპის ვირუსებს, მაგრამ ჯერ მას დავადება კლინიკურად გამომჟღავნებული არ აქვს. რამდენიმე საათი და დღით ადრე ადამიანი იწყებს ვირუსების გამოყოფას, მაგრამ მას ჯერ დაავადების ნიშნები არ აქვს. მან არც იცის ჯერ ამის შესახებ, რომ რამდენიმე საათში შეიძლება ავად გახდეს. სწორედ ასეთი ადამიანი ხდება ინფექციის წყარო გარშემო მყოფთათვის. იგი, როგორც გითხარით, აი ჩვეულებრივი სუნთქვის აქტით 1.5-2 მეტრზე უკვე ავრცელებს ვირუსებს. გრიპი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე გადამდები ინფექციური დაავადება. მაგრამ თუ ადამიანს უკვე აქვს ეგრეთ წოდებული რესპირატორული სინდრომი, აქვს ცხვირიდან გამონადენი, აქვს ხველა, აი სწორედ ხველის აქტის და ცხვირის ცემინების დროს გაგეცინებათ და ეს წვეთები ვრცელდებიან 5 მეტრამდე დიამეტრში. თქვენ გრძნობთ ხო, როგორ გადამდებ ინფექციურ დაავადებაზე ვსაუბრობთ. ანუ ძირითადი გზა რესპირატორული ინფექციების გავრცელებისა, გახლავთ რესპირატორული წვეთების საშუალებით სუნთქვის და ხველის და ცხვირცემინების აქტის დროს 2-დან 5 მეტრი რადიუსი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს არ აღმოჩნდა ერთადერთი გზა ამ დაავადებების გავრცელების. მაგალითად, შესაძლებელია თვითონ პაციენტის ოთახში არ არსებობის პირობებში, თუ მან რამდენიმე წუთის წინ და შეიძლება საათის წინ დატოვა ეს ოთახი, მაგრამ ოთახი არ განიავებულა. მაგალითად, მიღებაზე იყო ექიმთან, ოთახი არ გაუნიავებიათ და სხვა პაციენტი შევიდა მასთან. შესაძლებელია მაღალი ტენიანობის და გარემოს მაღალი ტემპერატურის პირობებში, ასეთ პირობებში გახდეს ადამიანი ავად რესპირატორული ინფექციებით. აი სწორედ ის დარიგება, რომ ხშირად განიავეთ ოთახი, სუფთა ჰაერი ჯანმრთელობის აუცილებელი საწინდარია. სწორედ რესპირატორული ინფექციების წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთი საშუალება გახლავთ. და კიდევ ერთი გზა, რომელიც აღმოჩნდა ძალიან აქტუალური გრიპის ეპიდემიებთან დაკავშირებით, ეს გზა გახლავთ ვირუსების შემცველი, აი ეს წვეთები, რაზეც ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ, ჩვეულებრივ საგნებზე ხდებიან ხოლმე. ეს არის მაგიდის ზედაპირი, განსაკუთრებით საშიშია დახურული სივრცე, მაგალითად ლიფტი, ლიფტის ღილაკები, კარებები და ჩვეულებრივ ჩვენ ვეხებით ამ კარებს, ლიფტის ღილაკებს, ლიფტის კედლებს, რომლებზეც ადსორბირებული, ანუ არსებობენ ვირუსები, ისინი ძლებენ რამდენიმე დღე. შემდგომში ჩვენ ყოველთვის არ ვიცავთ ჰიგიენის ელემენტარულ წესებს, თქვათ ამ ხელის, დაინფიცირებული ხელის ცხვირზე და პირზე მოსმის შემდეგ ჩვენ ძალიან მარტივად და ადვილად ხვდები თავად. და მერე გვიკვირს, რომ აი არ გვქონდა კონტაქტი გრიპი თავად მყოფთან და რატო გავხდით ავად. ანუ ხელები აღმოჩნდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ რესპირატორული ინფექციების გავრცელებაში. მე დღეს ამით დავასრულებ თქვენთან საუბარს. შემდეგი ჩემი საუბარი გაგრძელდება ისევ რესპირატორულ ინფექციებზე. მე თქვენ კლინიკურ თავისებურებებს მოგიყვებით და რა თქმა უნდა, როგორ მართოთ თქვენი ჯანმრთელობა, როცა უკვე გახდით ავად, ან როგორ არ გახდეთ ავად რესპირატორული ინფექციებით. კარგად ბრძანდებოდეთ, გმადლობთ ყურადღებისათვის. როცა რამე შეკითხვა დაგებადებათ, შეგიძლიათ აუცილებლად დაგვიკავშირდეთ.